Kartolim წერლის ზღაპრები მაშო მარგიშვილის ილუსტრაციები წიგნი დასაბეჭდათ უკვე გაიგზავნა ზღაპრების კრებული საგანმანათლებლო დაწესებულებებში დაწყებით კლასებში დამატებით ლიტერატურად ჩევა. წიგნის გასართობის გარდა კიდევ ერთი დატვირთვა ექნება ბავშვებს საავტორო უფლებების მნიშვნელობაზე ესაუბრეს. Ჯერ მთავარ კონტურებს ხაზავ, მერე ამ კონტურებს ვავსებ ფერით და მერე კომპოზიციურად კლაზე ვანაწილებ. ახალგაზრდა ქართველი ილუსტრატორი საბავშვო წიგნის ყდაზე მუშაობს, თუმცა მანამდე ზღაპრის პერსონაჟები შექმნა. წიგნის ფურცლების გარდა მთავარი გმირები მის ყდაზეც დასვა. მთავარი პერსონაჟი არის ჭიამაია მემე, რომელიც დადის და სხვა ცხოველებს თუ ადამიანებს ეხმარება, რომ იპოვონ დაკარგული ნივთები თუ ავტორები, აი თქვათ სიმღერა იპოვონ და იმ სიმღერის ავტორი, ან ბებია საპონინოს საცვალი და ასე შემდეგ. ეს მემე ჭიამაი არის მთავარი გმირი. ასევე არის ღრუბლების მხატვარი გოგონა. ჯადოსნური არსებები და ადამიანები წიგნის მიხედვით ქალაქ ზღაპრიაში ცხოვრობენ. მთელი ეს სამყარო მაშო მარგიშვილმა 4 ზღაპრისთვის დახატა. წიგნის ავტორი კი ცნობილი საბავშვო მწერალი ნატო დავითაშვილია. გიფიქრიათ ოდესმე, საცხოვრობენ ზღაპრის გმირები, სანამ მათ შესახებ ზღაპარს მოიფიქრებენ და დაწერენ. ქართულმა მწერალმა მასზე 3 თვე იმუშავა და ახლა ელოდება, როდის დაიბეჭდება წიგნის სახელად მემე მემე მაპოვნინე. გასართობის გარდა მას კიდევ ერთი დატვირთვა აქვს. პატარებმა ადრეულ ასაკში გაიგონ, თუ რა არის საავტორო უფლებები და რატომ უნდა დავიცვათ ის. ფრთხილად უნდა მიაწოდო ინფორმაცია ისე, რომ არ ემჩნეოდეს, რომ ეს ზღაპარი დაწერილია სწორედ ამ ინფორმაციის მისაწოდებლად. ეს უნდა იყოს სახალისო ამბავი, საინტერესო გმირები და იქ უნდა ხდებოდეს ამბავი, სწორედ რომლის შესახებაც კიდევ მოუყვე ბავშვებს. ეს წიგნი უფრო მხატვრულად სახალისოდ მოუთხრობს და დარწმუნებული ვარ, რომ საავტორო უფლებების შესახებ ინფორმაცია ბავშვებიდანვე როეცოდინებათ, მომავალში უფრო ნაკლებ შეცნობებს დავუშვებთ ხოლმე. პატარებისთვის გასაგებ ენაზე მათთვის საავტორო უფლებების მნიშვნელობაზე საუბარი საერთაშორისო სტანდარტების გათვალისწინებით ხორციელდება. ამ მხრივ წარმატებული ქვეყნების სია საქართველოს შემოდგომაზე შეუერთდება, როდესაც ეს წიგნი პატარებისთვის ხელმისაწვდომი გახდება. პირადად მიმაჩნია, რომ მთავარი პრობლემა საავტორო უფლებებში დღემდე არის საზღვარგარეთ საზოგადოებრივი ცნობიერება და თუ ჩვენ გადავხედავთ წარმატებული ქვეყნების მაგალითს, ვინც ამ პრობლემას ებრძოდა მოუგობრძოლა წარმატებით, სწორედ სკოლამდელი და დაწყებითი სკოლის განათლებიდან დაიწყეს ამ თემის პოპულარიზაცია, ასე ვთქვათ, და ჩვენს ანალოგიურად გვინდოდა, რომ მსგავსი პროექტი შეგვექმნა. პროექტის პირველი ეტაპის თანახმად წიგნი, როგორც დამატებითი ლიტერატურა, სკოლებში და სხვადასხვა საგანმანათლებლო დაწესებულებებში გავრცელდება.